სესხების გალარების პროგრამის დასრულებამდე 3 დღე რჩება ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემები 3614 პირზე სესხის გალარება მოხდა, რაც თანხობრივად 58 მილიონ დოლარს შეადგენს. საერთო ჯამში კრედიტი ეროვნულ ვალუტაში ჯერჯერობით მხოლოდ 15%-მა გადაიტანა. გამართლდა თუ არა ბანკების მოლოდინები და როგორია მთავრობის პოზიცია? სალომე გოგოხია მუშაობდა თემაზე. Galarebis dasrulebamde 3 dghit adre 27000 sesxidan daakhloobit 15%-ia galarebuli. Mtavrobashi atskhadeben ro programa nebaqoplobitia. Arsebuli sesxebis galareba, kho? Es iqo sakhmtsipo sotsialuri pasxvilobis pozitsiidan gaketebuli shetavazeba. Visats undoda amashi miigo monatsileoba. Mevichno badamis mit miiges amashi monatsileoba. Visats ar undoda chatvala ro ara kartuli ekonomika. Mat ar miiges monatsileoba, mat gasatsqotebi. ბოლო ერთკვირაში მომხმარებელთა მომართვიანობა გაიზარდა. ამბობენ კომერციულ ბანკებში, რასაც ლარის კურსს უკავშირებენ. ჩვენი ბაზებიდან 30%-მა უკვე გაალარა სესხები. ეს კვირა არის ძალიან აქტიური, რადგან ბოლო კვირა და შემახსენებელი SMS-ების დაიგზავნა და საკმაოდ აქტიურად მოვიდნენ როგორც ყოველთვის ბოლო კვირას. საზოგადოება და ბანკების ხელმძღვანელმა სესხი პროგრამის დასრულებამდე რამდენიმე დღით ადრე გაალარა. გიორგი კეპულაძე ამბობს, რომ მომხმარებლის დაბალი აქტივობა ხელოვნურად შექმნილმა ნეგატიურმა შეფასებებმა გამოიწვია. თუ აკეთებს სოციალურ აქციას, აკეთებს სუბსიდირებას და ფულს ხარჯავ, მაშინ მიაწოდა ინფორმაცია მოსახლეობას, სწორი ინფორმაცია, რომ აი ნეგატივმა არ შეგიშალოს შემდეგ შენ ამ კარტკო თუნდაც კარგი სოციალური კამპანიის ჩატარებაში. ექსპერტები მომხმარებლის პასიურობას მთავრობის და ეროვნული ბანკის მიმართ არსებული უნდობლობით ხსნიან. ეს პროგრამა სამწუხაროდ აღმოჩნდა უფრო მომგებიანი კომერციული ოლიგოპოლიისთვის, კომერციულ ბანკებს გულისხმობს, რომელთაც შესაძლოა მიეცათ პირველ ეტაპზე და შესთავაზეს ხალხს და ხალხმა გაალა როლინგთელ 68 კურსით ეს თანხები, ხოლო ბანკებმა ისარგებლეს რა სიტუაციი და სავალუტო კურსზე ფაქტიურად თამაშით, შეზდეს ეროვნული ბანკისგან დოლარი, შეეძინათ 2.42-ში, რომ დაფიქსირდა ოფიციალური კურსი მინუს 20 პუნქტი. რეალურად ბოლო დროინდელმა ლარის გამყარებამ ადამიანებს მაინც გადააფიქრებინა იმის გაკეთება, რაც ეხება რეალურად თქვა იმ მომენტს, რაც არის დაკავშირებული თქვა ზოგადად გალარებასთან. სესხების გალარების პროგრამა 17 მარტს დასრულდება. მთავრობამ სუბსიდირებისთვის 400 მილიონი ლარი გამოყო. როგორ აისახა გალარების პროგრამა ეროვნულ ვალუტაზე, ეს რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი.